თუ ქალმა მიგატოვა, უბრალოდ დააიგნორე და ის თავისით დაგიბრუნდება და თან უბრალოდ დაბრუნდება კი არა, უშენობა მისთვის გაუსაძლის ტკივილად გადაიქცევა. ამიტომ ხვეწნას დაგიწყებს რომ აქეთ მიიღო ის. როგორ და რატომ მუშაობს იგნორი? იგნორი საკმაოდ ბევრ ნეირომედიატორ ჰორმონთან არის დაკავშირებული, მაგრამ ამ მოკლე ვიდეოში ნორადრენალინს გამოვხობთ, რაც ყველაზე მეტად ასხავებს ქალისა და მამაკაცის ბიოქიმიას და ფიზიოლოგიას. ნორადრენალინი არის პასუხისმგებელი გარისკვაზე და პიკურ სტრესზე. მამაკაცის ორგანიზმში უპრობლემოდ და საკმაოდ დიდი დოზით გამოიყოფა. ქალის ორგანიზმში კი იმდენად მიზერული დოზით გამოიყოფა, რომ შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ გამოიყოფაო. პრაქტიკაში კი ეგვლინდება იმით, რომ ქალი მარტივად უმკლავდება გრძელვადიან სტრესს, მაგრამ პიკურ სტრესს ვერ უმკლავდება. მამაკაცი კი პირიქით გრძელვადიან სტრესს ვერ უმკლავდება, თუმცა პიკურ სტრესს ბევრად მარტივად უმკლავდება. მაგალითად, ქალს შეუძლია ერთ ხელში ბავშვი ეკავოს, მეორე ხელით კი საჭმელი ამზადოს და ეგ სტრესი მისთვის ბუნებრივია. და თუ ნორმალური ფსიქიკა აქვს, საერთოდ არანაირ დისკომფორტს არ გრძნობს მაგ დროს. მამაკაცს კი ბავშვის ხელში გაკავება დიდი ხნით უბრალოდ არ შეუძლია. ეგ მას მალევე გაუსაძლის სტრესს აყენებს. სამაგიეროდ შეუძლია დიდი წონა ჩამოკიდოს შტანგაზე და 10 ჯერ აწიოს. განსაკუთრებით აი იმ ბოლო ორი გამეორების დროს გამოიყოფა ნორადრენალინი და იმ რისკის ფასად რომ შეიძლება კუნთები გაგეთიშოს და ზედ დაგეცეს ეგ შტანგა, მაინც არ ნებდები და ცდილობ მისაწევას. ზუსტადაც ნორადრენალინი გაკეთებინებს მაგას. ქალი კი არასდროს გარისკავს მსგავს ვითარებაში. იმის მიუხედავად რომ კიდევ 2-3 გამეორებას უპრობლემოდ შეძლებს, მაინც მალევე ნებდება. ამას დამიდასტურებენ ის ფიტნეს ინსტრუქტორები, ვინც ქალებს ავარჯიშებს და ვინც დაკვირვებულია. მეორეს მხრივ კი ქალმა შეიძლება გარისკოს ძალიან იშვიათ შემთხვევაში, როგორიცაა მაგალითად შვილი. თუ მის შვილს ემუქრება საფრთხე, ის იმ მომენტში ყველანაირ რისკზეა წამსვლელი. თუმცა მამაკაცმა შეიძლება კატის გადასარჩენადაც გარისკოს და დააყენოს მისი სიცოცხლე საფრთხის ქვეშ. ეს უბრალოდ ბიოქიმიური ფაქტია და ასე მუშაობს. ახლა კი დაუბრუნდეთ იგნორს და შევკრათ ეს ყველაფერი. რა კავშირშია ეს ყველაფერი იგნორთან? იმ კავშირშია, რომ იგნორი გრძელვადიანი სტრესია. ზუსტად ამიტომ თავიდან ქალი საკმაოდ ყოჩაღად უმკლავდება, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ პიკურ სტრესამდე მიდის, ტყდება და გამოდის კონტაქტზე. მაგრამ მამაკაცი ვერ უმკლავდება და მალევე ტყდება. ზუსტად ამიტომ არ მუშაობს ხოლმე იგნორი. იმიტომ რომ თუ შენ გადაწყვიტე რომ ქალი დააიგნორო, მაშინ ტოტალურად უნდა დააიგნორო და არა თუ იმ მოტივით რომ ცოტა ხანი დავაიგნორებ და შემდეგ გამოვიყვანო. ანუ როდესაც გადაწყვეტ რომ იგნორის გარდა მეტი გზა აღარაა, იმ მომენტშივე შენს თავს პიკური სტრესი უნდა მიაყენო და ისე უნდა შეაგდო ქალი ტოტალურ იგნორში. ნუ გაქვს იმის იმედი რომ გრძელვადიან სტრესს გაუძლებ. აი ცოტა ხანი იდრამატიზირებ, ნოსტალგია მოგაწვება ხოლმე, მაგრამ ყოჩაღად გაუმკლავდები. ვერ გაუმკლავდები, პირიქით გატყდები. შენ სწორად უნდა გესმოდეს რისი თავი აქვს შენს ორგანიზმს. იმიტომ რომ თუ შენ არ გადატეხავ შენს თავს, შენი ტვინი საკმაოდ ყოჩაღად და დამაჯერებლად მოგატყუებს ხოლმე და მოიგონებს მიზეზებს თუ რატომ უნდა გახვიდე კონტაქტზე. და მაგ დროს უკვე შენ ამას ვეღარ გაუმკლავდები და აუცილებლად დაარღვევ იგნორის სცენარს. ამიტომ თუ იგნორია, მხოლოდ ტოტალური, ვისაც უფრო დეტალურად გაინტერესებთ ამ საკითხის შემეცნება, მაქვს უკვე გამზადებული 52 წუთიანი ფასიანი ვიდეო ლექცია. შეგიძლიათ შეიძინოთ და ზედმიწევნით შეიმეცნოთ ეს საკითხი. ვიდეო ლექციების კატალოგის ბმულს ტრადიციულად კომენტარებში დავტოვებ. შესაძენად მომწერეთ WhatsApp-ზე.